შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულს ახალი მოადგილე ჰყავს. მიხეილ ფავლენაშვილი სიმონ გულედანის პირველ მოადგილედ დაინიშნა. იქამდე აღნიშნულ თანამდებობას აბიკუ აბესაძე იკავებდა, რომელიც მუშაობას მეორე მოადგილის პოსტზე გააგრძელებს. TV მონიტორინგის ინფორმაციით, ფავლენაშვილს კერძო სექტორში მრავალწლიანი მუშაობის გამოცდილება აქვს. სახელმწიფო რწმუნებულმა სიმონ გულედანმა ახალი მოადგილე თანამშრომლებს ოფიციალურად უკვე წარუდგინა. მისი თქმით, ფავლენაშვილი კურატორობას გაუწევს ეკონომიკურ და სოციალურ მიმართულებებს. ასევე განესაზღვრა კოორდინაცია სამინისტროებთან და მათ რეგიონულ ორგანიზაციებთან. მიხეილი დაინიშნა რწმუნებულის პირველ მოადგილედ, რომელიც იყო ვაკანტური ადგილი. მაგ პოზიციაზე მე ვიყავი, მე მუშაობდი, მე რო გადავედი მერის მოვალეობის შემსრულებლად, ეგ ადგილი იყო ვაკანტური. მე ეხლა მოგეხსენებათ, ვარ სახელმწიფო რწმუნებული და ვაკანტურ ადგილზე დაინიშნა ძალიან კარგი, პერსპექტიული საქმის მცოდნე ახალგაზრდა. როგორც სოციალ-ეკონომიკური, ასევე განათლების მიმართულებით არის საკურატორო ექნება, შეირჩა იმით, რომ არის ძალიან მონდომებული, არის განათლებული, სპეციფიკიდან გამომდინარე იცის ჩვენი რეგიონის გამოწვევები და აქედან გამომდინარე შეირჩა, რომ არის არაჩვეულებრივი ახალგაზრდა.